ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატმა ლევან ბუაძემ სანტრედის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელში ხიდის აგების აუცილებლობაზე ისაუბრა ამ თემაზე მან საკრებულოს წინ საგანგებო ბრიფინგი გამართა. ბუაძემ კატეგორიულად მოითხოვა დაუყოვნებლივ გამოიყოს თანხები და აშენდეს ხიდი იმაში, რომ პრობლემა დღემდე მოუგვარებელია. ლევან ბუაძე ადგილობრივ ხელისუფლებას ადანაშაულებს ხიდის არარსებობის გამო დიდჯი ხაიში, ეწერში, იანეთში, მელაურსა და ახალსოფელში მცხოვრები 4000 კომლი 16 წელია მიწის ნაკვეთების დასამუშავებლად დღეში 60 კილომეტრ სტრადის ალტერნატიული გზა მდინარე რიონზე ბორანია, თუმცა არა უსაფრთხო. ორმხრივი გზა იქეთ აქეთ ხარჯებს რომ ადგილობრივ ხელისუფლებას არასდროს არ დაუხენებია ეს საკითხი და მათი პირდაპირი ფუნქცია და მოვალეობა იზრუნონ ხალხის კეთილდღეობაზე, არადა ეს საკითხი მიკრუებულია.